პატრიარქმა საღდგომო ეპისტოლეში აღნიშნა, რომ უნდა აიკრძალოს აბორტი. თქვენ როგორ ფიქრობთ, ეთანხმებით თუ არა პატრიარქს? პატრიარქს ყველანაირად ეთანხმებს, მაგრამ გააჩნია რა სიტუაცია. Заглаб вот то არის ისეთი აუცილებლობა რომ მასთან მაშინ მინდა და თუ არა აუცილებელი მაშინ ნახლად არა საჭირო. აი რა აიკრძალოს. აიკრძალოს აი მაგრამ დავით. პატრიარქის მოსაზრებას მეთანხმები შემოკარგო. მეთანხმები იმიტომ რომ რა ვიც ყავენ 10 შვილი 7 8 6 რომელსაც პირობები არ აქვს. როცა პირობები არ არის მაშინ უკეთესია აბორტის გაკეთება, ვიდრე გაჩენა მაგისი. ისე რომ მშობლები წვალებენ, ბავშვები ციტანჯებიან და ცხოვრება ასე გარაგვაკეთებს მოთხოვში, რომ 5, ხო, 5 და 4 და 6 შვილი ყავენ მაგის პირობები. საქართველოში ჯერ არ არის და როცა იქნება, უნდა გამბრალდეს ქართველიერი აბარობა. ნამდვილად სწორი თქვა, იმიტომ რომ ქართველ ხალხი უნდა გამბრალდეს. Ну, картел гар камравдена, бевро იქნება, ძიერი იქნება საქართველო. მე ვფიქრობ, უნდა იკრძალოს. გამრავდეს. გამრავდეს, ერი ქართულიერი გამრავდეს. ნამდვილად ვეთანხმები პატრიარქს. უნდა იკრძალოს. მაგრამ ახლა ეკონომიური იგიცა. სიგუჭირე, საქართველოს ძანჭერ ცხოვრება გიცი თქო. რამდე არ შეიძლება 12 კვირის შემდეგ გაკეთება აბორტის? ხო არის ახლა კალენდარულში და არ უნდა ეგზალოს, იმიტომ რომ არალეგალურად გააკეთებენ და უფრო მეტი ახალგაზრდები დაიღუპება, ცოდვა არა? კი, მეთანხმები.